სტუმრები არიან ნონა სამხარაძე, კავკასიის ალიანსების პროგრამის ინფორმაციის კოორდინატორი და ლელა კობახიძე, კავკასიის ალიანსების პროგრამის მთავარი ოფისის კოორდინატორი. თქვენ შეგიძლიათ მოგზანდეთ, შემოგვერდეთ. მოგესალმებით. და ამ საკითხზე უფრო ცლად თქვენთან ერთად ვისაუბრებთ. დაგზანდით. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხეთ და ხართ ჩვენი გაცემის სტუმარი. მოგესალმებით. დავიწყებთ სოფლის მეურნეობაში აგრარულ სექტორში მიმდინარე პროცესების შესახებ საუბარს. დარგი სპეციფიკურია და საჭიროებს შესაბამის ცოდნას. ამიტომ მნიშვნელოვანია დავიწყოთ კონკრეტულად აგროჟურნალისტიკის შესახებ საუბრით, თუ როგორ შუქდება ეს საკითხები და რა ეტაპზეა ამ ხრივ აგროჟურნალისტიკა როგორც დარგი. ამ საქმეს ხელი მოუკიდეთ 2008 წლიდან, როდესაც ფერმერები გამოკითხეთ და გვითხრეს, რომ მათ არ აქვთ ინფორმაციის წყარო სოფლის მეურნეობის საკითხებზე, ფერმერულ საკითხებზე და დავიწყეთ არც ადგილობრივ დონეზე არ იყო არც ერთი გადაცემა სოფლის მეურნეობაზე, არც ცენტრალურ დონეზე და დავიწყეთ გაზეთებთან და ტელევიზიებთან მუშაობა და დღეს ალბათ ყველა ხედავთ, რომ არის არაერთი გაზეთი სოფლის მეურნეობის საკითხებს, რომ აშუქებს არაერთი ტელევიზია, ონლაინ მედია ნელ-ნელა 2014 წლიდან უკვე განვითარდა, რომლებიც ფერმერებს აწვდიან მათთვის სანდო ინფორმაციას. მაგრამ დაახლოებით 2014 წელს მივხვდით, რომ ჟურნალისტების კომპეტენცია იყო ძალიან დაბალი და ჟურნალისტიკის რესურსებთან ერთად გადავწყვიტეთ, რომ შევისწავლეთ ჟურნალისტები და გვითხრეს, რომ არაერთი ტრენინგი უტარდებათ, მაგალითად ბიუჯეტის საკითხები როგორ აშუქონ, თვითმმართველობის საკითხები როგორ აშუქონ, მაგრამ არც ერთ ჟურნალისტს არ ჰქონდა ტრენინგი გავლილი, როგორ გააშუქონ სოფლის მეურნეობის თემატიკა. ჩვენთან საქართველოში ზოგადად დარგობრივი ჟურნალისტიკა არ არის განვითარებული. ერთი ჟურნალისტი მუშაობს მრავალ თემაზე. მაგრამ აგროჟურნალისტიკა დაახლოებით 2014 წლიდან შემიძლია თამამად ვთქვა, რომ საქართველოში აგროჟურნალისტიკა საფუძველი ჩაეყარა უკვე 2014 წლიდან. მართალია 2008 წლიდან დავიწყეთ, მაგრამ მთელი გზა გავმლეთ ჩვენ ტელევიზიებთან და გაზეთებთან ერთად, მაგრამ 2014 წელს საფუძველი ჩაეყარა ჟურნალისტიკის რესურსთან ერთად უკვე აგროჟურნალისტიკას და მოვიწვეთ ბრიტანელი აგროჟურნალისტი ბრიტანეთში, ამერიკაში. მთელი დარგებია, სამაგისტრო პროგრამებია, საბაკალავრო პროგრამებია, სადაც ჟურნალისტები ცალკე სწავლობენ აგროჟურნალისტიკას, როგორ მიაწოდონ ფერმერებს ინფორმაცია და ნონა, მნიშვნელობის შესახებ რო ვისაუბროთ, რა როლი ეკისრება ამ შემთხვევაში მედიას და აგროჟურნალისტიკას? მიმართულებისგან განსხვავებით, აქ არის საგანმანათლებლო როლი. ბრიტანელმა ჟურნალისტმა პირველი მესიჯი რაც უთხრა, რომ ჯერ შთაგონება გაუთხრა, შთამაგონებელი ტრენინგი ჩაუტარა, რომ თქვენ უნდა წეროთ ამაზე, იმიტომ რომ არ აინტერესებდა ჟურნალისტებს აგროთემატიკა, იმიტომ რომ პოლიტიკა და ასე შემდეგ. პირველ რიგში ინფორმაცია უნდა მიეწოთ, თქვენ ხართ ინფორმაციის გამტარები ფერმერებამდე და მოდით იფიქრეთ აგროჟურნალისტიკაზე. მე ვარ ძალიან ამაყი, რომ ტრენინგი ტრენინგად არ დარჩა და დღეს უკვე 10 უნივერსიტეტია, რომლებიც სთავაზობენ აგროჟურნალისტიკას სტუდენტებს და 4 აპირებს, რომ დანერგოს და სომხეთი, აზერბაიჯანი საქართველოსგან სწავლობს ამ მოდელს. ეხლა უკვე ბოლო ეტაპზე ვარ, ბოლო კუდის მოქნევა გვაქვს, ესე ვთქვათ, დარჩა მომხმარებელი. შევისწავლეთ მომხმარებელი და არ იციან სადიყიდან ის შეიძინონ უსაფრთხო უნებელი პროდუქტი. დიახ, ნონა, აუცილებლად უნდა გადავიდეთ მაგ საკითხზე. ნელა, თქვენ თან და გადმოვიდეთ კითხვით, იმიტომ რომ შესაძაც უკვე მივედით მომხმარებლამდე. მომხმარებელი არაერთი სახის პროდუქციას გამოიყენებს, რაც აუცილებელია თქო ფიზიოლოგიური მოთხოვნილების დაკმაყოფილებისთვის, კვებისთვის და ძირთადად არის ხორცის და ძის პროდუქტები, რომელიც შეიძლება თქოს, რომ კვების რაციონის განუყოფელი ნაწილია. აი ამ მიმართულებით ქსმენია არაერთი ფაქტი, როდესაც მომხარებელი ვთქვათ უადობის გამო ან პირობითად გაფუჭებადობის ან მაფუჭებადობის გამო მოწამლულა სხვა რიგი ტოქსიკური მოწამლულობას ქონია ადგილი, აი ამ შემთხვევაში რა რჩევები, პრაქტიკული რჩევები შეიძლება მივცეთ მოსახლეობას აი ამ მიმართულებით? კი, თქვენ კარგად აღნიშნეთ, რომ ეს ის ძირითადი პროდუქტებია, მალფუჭებადი პროდუქტები, მაღალი რისკის პროდუქტები, რომელსაც ჩვენ მომხმარებლები ყოველდღურად მივირთმევთ. ძალიან რთული იქნება ახლა ზოგადად თვითოული გავიაროთ კონკრეტიკა, თუ რას უნდა მიაქციოს მომხმარებელმა ყურადღება, მაგრამ რაც ზოგადია და მომხმარებელმა აუცილებლად უნდა იცოდეს,
არ უნდა შეიძინოს ქუჩაში ღიაცის ქვეშ ეს მალფუჭაბადი პროდუქტები, როგორც ერძის პროდუქტები, ერძის პროდუქტები და ასევე ხორცი. რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს ტემპერატურული რეჟიმების დაცვის ქვეშ მყოფი პროდუქტი, უნდა იყოს აუცილებლად მაცივარში, უნდა ახლდეს, რა თქმა უნდა, ეტიკეტი ან ფორმა 2 ხორცის შემთხვევაში და მომხმარებელმა წაიკითხოს ის ინფორმაცია, რაც არის მასზე დატანილი. ასევე არაერთ მედიაში იყო გავრცელებული და ვიცით, რომ 2019 წლის მარტიდან ეს ახალი დადგენილება, რაც გულისხმობს მომხმარებლის ინფორმირებულობას ურსათისთან დაკავშირებით, ძალაში შედის და მომხმარებელს ექნება სრული ინფორმაცია ამა თუ იმ პროდუქტის შესახებ, ვარგისიანობის ვადა, ინგრედიენტების ჩამონათვალი, მწარმოებელი და სხვადასხვა დეტალური ჩამონათვალი, რაც უკვე დაიტანება ეტიკეტზე. შესაბამისად, მომხმარებელს შეუძლია გაეცნოს და მას შემდეგ გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი. ეს სრულად მომხმარებელზეა ამ შემთხვევაში არჩევნის გაკეთების უფლება დატოვებული. უნდა შეიძინოს რძის პროდუქტი, მაგალითად, რომელიც ნედლი რძისგან არის დამზადებული და შესაბამის ინგრედიენტებს შეიცავს, ან თუნდაც ფხვნილისგან, მაგრამ იქაც ეწერებოდეს თურისგან შედგება. უფლებების შესახებ საუბარს. მანამდე შეგვიძლია ვიხილოთ მაგდა მარუაშვილის მიერ მომზადებული გამოკითხვა, თუ რას აქცევენ ჩვენი თანაქალაქელები პროდუქციის ყიდვის დროს ყურადღებას, ეტიკეტს შეფუთვას თუ ასე. ნახოთ, ისინი ეს გეუბნებიან და უკვე შემდეგ ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარს. პროდუქტის არჩევის დროს მაინტერესებს რას აქცევთ ყურადღებას? რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ხარისხს. ძირითადად ვარჩევ ვადას, წარმოებელს და მარკას. გამოშვებელი ვინ არის? უფრო სანდოა თუ ნაკლებად სანდოა? რას ვარჩევ ყურადღებას? ხარისხს ალბათ. ვადას უფრო. შემადგენლობას და ფასს. ხარისხს. გამოშვების თარიღს. ვარგისიანობას, ვისი გამოშვება და რამდენად ხარისხიანი, ასე ვთქვათ. ვადას პირველ რიგში. ალბათ ხარისხს. ვარგისიანობას, ვადას. რა თქმა უნდა, ვადას. ეტიკეტს თუ აქვს ყურადღებას, არ აქვს ყურადღებას. ეტიკეტსაც ვაკვირდებით და ყველაფერს კი ვადოთ. თავისთავად, კი, იმის გარეშე ვერ ვიპარავ. რა თქმა უნდა, კითხულობთ, მაგრამ ეხლა გამოსწორდა მაგ მდგომარეობა. ეტიკეტს ვეცნობით, ვარგისიანობის, ვადას ხარისხს. თუ ქონია შემთხვევა, როდესაც გარკვეული პროდუქტი არ მოგწონებიათ და ამ შემთხვევაში როგორ იქცევით? ამ შემთხვევაში მივდივარ მაღაზიაში, შევდივარ და ვეუბნებით. გამყიდველი იქნება თუ მაღაზიის მფლობელი იქნება და არანაირი წინააღმდეგობა არ შეგხვედრია ჩემო კარგო. ერთორჯერ იყო შემთხვევა, როდესაც სახლში აღმოაჩინეთ, რომ გაფჭებული იყო და ჩამიტანია მაღაზიაში. ორჯერ შემთხვევა იყო, რომ ვადა არ ქონდა და მაგის გამო ანუ არ მომწონებია პროდუქტად. Ну, არ ყოფილა ეგეთი შემთხვევა, მაგრამ მიმართავ აუცილებლად იგივე მაღაზიას, სადაც შევიძინე. ვეუბნები გამყიდველს, რომ რაღაცამ ვადა გასულია და ცოტა ყურადღებას ვაქცევ რა მაგას. რავი, არაფერი მეორედ აღარ შევიძენი პროდუქტს. დავიბრუნებინა. არ მქონი ეს შემთხვევა. უბრალოდ ვტოვებ და გამოვდივარ გარეთ. ძირითადად კონსულტაცი ვეუბნები, რაც არ მომწონს და არ ამგონია, იმიტომ რომ ჯერ ვამოწმებ და შემდეგ ვყიდლო. რამდენჯერაც გინდა ეგ მომხდარა? ალბათ უფრო მეტად ასე თქვაც სამოქალაქო პასუხისგებლობით გამჭვალული უნდა ყოფილიყავი და აი რამე მომეხტინა ხო რაღაც რეაგირება გამიტარებია და ალბათ არასდროს მოქცეულვარ ეს ფაქტი. აი დავბრუნდით ჩვენ ნახეთ რა იციან ჩვენმა თანამოქალაქეებმა. საინტერესოა ერთგვარად აი მომხმარებლის უფლებების ჭრილშიო შევაჯამოთ საუბარი, რა უნდა იცოდეს მომხმარებელმა და რისი მოთხოვნის უფლება აქვს, აი ეს რო ვთქვათ, ვის მიმართოს, როგორ მიმართოს და რას უნდა მიაქციოს ყველაზე მეტად ყურადღება. ნუ გამოიკვეთა თარიღს უყურებენ, უყურებენ რა პირობებში ინახება, თუმცა იმ შემთხვევაში თუ ხარიც თქო, ხო აი ხარიში და საინტერესოა მეორე მხარე, აი თუ უკვე ნახა პრობლემა, ვის უნდა მიმართოს აი ამ პრობლემის აღმოსაფრულად? კი, ანუ უმრავლესობა ახსენა ხარისხი, მაგრამ ამ ხარისხში ბევრი რამე მოიაზრება, ხო? რამდენიმე ახსენა ეტიკეტი, როცა უკვე ჟურნალისტი ჩაიკითხა ეტიკეტთან დაკავშირებით, თქოს რომ კითხულობენ ეტიკეტს, თუმცა ეტიკეტზე რას კითხულობენ და როგორ იგებენ იმ ინფორმაციას, ეს კიდევ სხვა საკითხია, ხომ? შეიძლება ვერ ხვდებოდნენ ზუსტად რა წერია ეტიკეტზე. დასახელება იყოს დამაბნეველი და არა იქ დაწერილი ინფორმაცია, ხო, მაგალითად. ანუ ამ კუთხითაც უნდა აუცილებლად ყურადღება გაამახვილოს მომხმარებელმა და ჩაიკითხოს თუნდაც მაღაზიაში კონსულტანტს თუ
რას გულისხმობს. Არის დამაბნეველი სახელები, თვითონ პროდუქტის დასახელებებიდან რომ დავიწყოთ, სანამ თქვენთან გადაცემაში მოვიდოდით, დაგვირეკა, დამირეკა ერთ-ერთმა, ესე ვთქვათ, პიროვნებამ, რომელიც ჩართული ამ რძისა და რძის პროდუქტების გაყიდვის საქმიანობაში და მითხრა, რომ პრობლემა არის რა, რომ როცა უკვეთავენ ყველს, ეუნებიან, რომ სახაჭაპურე ყველი უნდათ. Da uxsnis am shemtkhovashi moantsodebeli o ki baton dagimzadebt imerul tipis qols da euneba pas da is umtkitseps akedan ro es is tipis qveli arai romelis memida memida sakhachapure an tulme gulisxmobden pkhnili damzadebul qols da imto ver mikhvda mimtsodebeli ras moitkhovda am shemtkhovashi damkveti kho ano ai termis ak zalyan didi mishloba sakhachapure ukve imdenad aris gaufasurebuli sitqva rom imdenad aris ukve gamoqenebuli im produktze romelsats romelsats damzadeb ბული ფხნილით რომ მომხმარებელიც და სხვაც კი შედის დაბნევაში და გონია რომ ეს აი ნედლიძამ დამზადებული პროდუქტი ხო? ამ ტერმინების არევა რეალურად. კი, ტერმინების არევასთან გვაქვს საქმე და ნუ არა კეთილსინდისიერი მეწარმეები ამ ხრიკებს ხშირად მიმართავენ არა მარტო რძის სექტორში, სხვადასხვა სექტორში, ნუ რძის სექტორი ამ შემთხვევაში ძალიან მტკივნეული თემაა და იმიტომ გამოვყოფ. ანუ ამ ტერმინების განმარტება უნდა მოხდეს ზუსტად ამაზე მაგ საუბარი რომ ფხნილი აღდგენილი რძე რომ არის და ნატურალური რომ არის ფხნილი თვითონ ყველანაირი დანამატის გარეშე და ნედლი რძეც, აი ისიც კი უნდა ვიცოდეთ თუ ორივე ნატურალურია ამ შემთხვევაში, არანაირ დარღვევასთან არ გვაქვს საქმე, მაგრამ ის დანამატები, რომლებიც უკვე ემატება რძის ფხნილს, როდესაც რაღაცა პროდუქტის დამზადება ხდება, უკვე მერე ხდება მავნე ჩვენი ორგანიზაციაში. რა არის ყველაზე გავრცელებული დანამატები, რომლებიც ჩვენ ჯანმრთელობას ზიანს აყენებს? ძირითადად ეს არის მცენარეული ცხიმები, რომელიც შეიძლება დასაშვებ ზღვარზე მეტი იყოს, პალმიზეთი და სხვადასხვა მცენარეული ცხიმები. გავაგრძელოთ საუბარი ენდობის შესახებ და მომხმარებლების შესახებ. ხშირად მომხმარებლები ნაკლებად ენდობიან საწარმოებში დამზადებულ პროდუქციას და ეს როგორ შეიძლება ვთქვათ გადაიწონოს და როგორ შეიძლება ნდობა გაიზარდოს იმ პროდუქციის მიმართ, რომელიც მზადდება საწარმოში. საწარმოს მიმართ ნამდვილად არ ვიცი რატომ არ აქვთ ნდობა, ალბათ მომხმარებელმა არ იცის საწარმოში, საწარმო პირობებში როგორ მზადდება პროდუქტი. ამასთან დაკავშირებით, თუმცა ინფორმაცია, რომელიც არის პროდუქტზე მითითებული თუ სად მზადდება, საიდენტიფიკაციო კოდით, მისამართით, საკონტაქტოთი, ანუ ამის შესახებაც შეუძლია მომხმარებელმა ინფორმაცია მიიღოს თუნდაც ეტიკეტიდან ან სხვა თანხლები დოკუმენტიდან, რომელიც იქნება თამდევი ამ პროდუქტის. ასევე მე ვახსენე, მე მგონი თქვენ გადაცემაში, რომ შეიქმნა ახალი ნიშანი, ქართული რძის ნიშანი, რომელიც ასევე დაეხმარება მომხმარებელს გააკეთოს იდენტიფიცირება ეს პროდუქტი დამზადებულია ნედლი რძი თუ ფხნილი. ამ შემთხვევაში ნიშანი მხოლოდ იმ პროდუქტს მიენიჭება, რომელიც ნედლი რძით იქნება დამზადებული და მარტისთვიდან უკვე ამუშავდება ვებ გვერდი georgianmilk.gg, სადაც მომხმარებელს იმ საიდენტიფიკაციო კოდით, რომელიც იქნება ამ ნიშნის ქვეშ მოცემული, შეუძლია გადაამოწმოს და იქნება საწარმო შესახებაც ინფორმაცია. კითხოთ თქვენ, რა თქმა უნდა, სხვა კითხვასაც დაგისვათ, საინტერესოა თქვენ თქვით რომ ეს ყველაფერი აგროჟურნალისტიკის მიმართულებით სიახლე იყო ჩვენი ქვეყნისთვის ინფორმაციის მიწოდება, თუმცა თქვენი საქმიანობის პერიოდში არერთ ფერმერთან გეკნებოდა ჩეხება, რომლებიც არ მესაუბარი მაქვს იმ სტრუქტურაზე, სადაც ქვია ფერმიდან სუფრამდე, სადაც დისტრიბუტორი, ფერმერი, მომხმარებელი ეს ერთგვარი ჯაჭვია შეკრული. აი ამ მიმართულებით ამ ჯაჭვის თითოეული რგოლი რამდენად იზიარებს იმ პასუხისგებლობას, სადაც ქვია მომხმარებლის უსაფრთხოება და ინფორმაციულობის მაღალი დონე. პირველ რიგში მომხმარებელმა უნდა გააკეთო მოთხოვნა და გაჩნდეს მომხმარებლისგან და ჩვენ გვეუბნებიან ფერმერები, რომ მე მაგალითად ნედლი რძისგან დამზადებულ პროდუქციას ვერ ვყიდი, იმიტომ რომ კონკურენციას მიწევს ფხვილიდან დამზადებული პროდუქცია და უნდათ რომ რაღაცნაირად მომხმარებელში გაჩნდეს მოთხოვნა ნედლი რძისგან დამზადებული პროდუქციისგან. ამიტომ არის რომ არის თქვენ გააჟღერეთ თუ არა, უკვე მაგრამ თქვენთან ერთად ჩვენ ვაპირებთ რომ მომხმარებლისთვის გაკეთდეს ჩანართივით, ესე ვთქვათ, რუბრიკა, სადაც ყველა ამ ტექნიკას იმ მომხმარებელი გაეცნობა, როგორ არ მოტყუდეს, როგორ გააკეთოს სწორი არჩევანი და
გილოცავთ, იმიტომ რომ ეს იქნება თქვენგან პირველი ცდელობა საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ჟურნალისტიკის ისტორიაში, იმიტომ რომ ასეთი თემები ჩვენთან შუქდება ძალიან როგორც პანიკის დამთესავი და აი მე მაგალითად ანტიბიოტიკები არის თაფში, ანტიბიოტიკების ნარჩენები არის თაფში აღმოჩენილი და რა გავაკეთოთ მე მომხმარებლებმა? აღარ ვიყიდოთ თაფლი, აღარ ვიყიდოთ ყველი და ასე შემდეგ. პანიკურში გადადის და რეალურად პანიკურში გადადის და აღარ გვინდა ხო არაფერი. ეს არ არის სწორი მიდგომა. ისეთი სიუჟეტები კეთდება რაღაცა უკან ფონზე, ფონად ადებს დრამატული მუსიკა, შავი ფონი და ასე შემდეგ. ესე არ არის. მომხმარებელს ყოველთვის აქვს არჩევანი და საქართველოს გამოსავალი არსებობს, ამიტომ მომხმარებელს უნდა შევთავაზოთ სად არის გამოსავალი და სწორედ თქვენ იქნებით ალბათ პიონერები ამ საკითხში, რომ გამოსავალს თქვენთან ერთად შევთავაზებთ მომხმარებელს და აუცილებლად სურსათის ეროვნული სააგენტოს ცხელხაზე 15:00-ზე უნდა დარეკონ მომხმარებლებმა. ოდნავე ჭვი მაინც შეეპარებათ თუ არა პროდუქტის ეტიკეტირებაში, ხარისხში, შენახვის პირობებში და ასე შემდეგ, აუცილებლად უნდა დარეკონ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ცხელხაზზე. ჩვენ გავაგრძელებთ აღნიშნულ თემებს, პერიოდულად შევთავაზებთ სხვადასხვა პრაქტიკულ რჩევებს და ასევე მომხმარებლებს შეუძლიათ, ჩვენს მაყურებლებს შეუძლიათ ჩვენს მოგწერონ ის საკითხები, რაც აინტერესებთ და გაგვიზიარონ ის გამოცდილება, რაც ამ სფეროში ქონდათ და უნდათ კაცო, ერთი სიტყვა დავამატებ, რომ ჩვენ ვმუშაობთ თაფლი, ხორცისა და რძის სექტორში, მაგრამ მომხმარებელი არის ძალიან ყველა პროდუქციას ყავს თავის მომხმარებელი, მაგალითად, სათამაშოებში ტყვიის შემცველობა, საღებავები და ასე შემდეგ და ეს მომხმარებელზე ინფორმაცია აუცილებლად მედიის გავლით უნდა გაჩნდეს ყველა ამ თემაზე, სათამაშოებზე, საღებავებზე, პროდუქციაზე, რასაც მივირთმევთ, პესტიციდებით გაჯერებულ ბოსტნეულზე, როგორ დავიცვათ თავი და ასე შემდეგ. უამრავი თემა, რაც ჩვენ როგორც მომხმარებელს სასიცოცხლოდ გვჭირდება. დიახ, მოკლედ ჩვენ მაყურებელმა უკვე გაიგო ამ სიახლის შესახებ და ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად მივაწოდოთ ინფორმაცია თითოეული მიმართულების შესახებ. ანუ როგორც ვთქვით, ეს ძირითადი არის რძე, ხორცი და თაფლი. ეს მიმართულება და ასევე შევახსენებთ ჩვენ მაყურებელს კიდევ ერთხელ, რომ სურსათის ეროვნულ სააგენტოს ხელისხაზი არის 15:01 და ნებისმიერი დარღვევის შემთხვევაში მიმართავენ და შესაბამისი პრევენციული ღონისძიებები განხორციელდება. თქვენ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მოგზანებისთვის. და რა თქმა უნდა, თქვენ თანაც შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ახალი ინფორმაცია მივაწოდოთ და გამოყენებადი რაც თავარია ჩვენ მაყურებელს. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა. ჩვენი სტუმრები იყვნენ ნონა სამხარაძე, კავკასიის ალიანსების პროგრამის ინფორმაციის კოორდინატორი და ლელა კობახიძე, კავკასიის ალიანსების პროგრამის მთავარი ოფისის კოორდინატორი. ჩვენ გემშვიდობებით, კარგად ძალიან. ნახვამდის.